მარიამ, მოგვიყევი რა ვითარებაში დაგესხნენ თავს ეს ადამიანები? დაისვამეს ძალიან ბევრი თავსადენი გაზი და გამოვარდნენ გასაკმაოებლად ამ მისხოში თავსადენი გაზი და მეცნენ და მოთხარი რომ მეთქი ჟურნალისტი მოწყობა ხელი ავწი კამერა ვაჩვენე და ხელი გამიშვა და მიმახეთა კედელზე და დროსაც ნუ დაინტრა კამერა. შეგიძლია გვაჩვენო ეს კამერა? ანუ მათი მიზანი არის ის რომ ჟურნალისტებმა ვერ გააგრძელოთ, ვერ გავაგრძელოთ ადგილზე მუშაობა. იმიტომ რომ ანუ მეორე კამერა დანანწრა პირველ დღეს, მეორე აგერ მეაზანე დღე არის და ამას ყველა არაერთი მსუბუქი გაზიანება მოქვს. ჩემი კოლეგები გაჩავდნენ, ზოგი დაიჭირეს. მართლა ნეგატივი განსხვავებით კი ანუ განსაკუთრებით როდესაც სასტიკი მეთოდები დაკავებენ ადამიანებს, ცდილობენ რომ ხელი შეგუშალონ გადაღებაში, რომ ეს არ დავაფიქსირო. მაგრამ შენ გაქვს სპეციალური ნიშანი ბეიჯი, ასე პრესად დაწერია და მაინც ცდილობდნენ რომ დაეკავებინე, ხო? ერთადერთი გუშინდელი დღე იყო განსხვავებული, არ ვიცი რა თქმა რაღაც პრაქტიკის ნაწილი იყო, რომ გუშინ მოათალეს რაღაცების გადაღება შედარებით ვიდრე პირველი რამდენიმე დღე. ანუ პირველი ორი დღე განსაკუთრებით ფანტასტიკი იყო მედიის მიმართ, ანუ მათ შორის არამარტო ტელემედიისმიმართ, არამედ ანუ ყველანაირი მედიისმიმართ, ვინც კი რაღაც მედიას გაუდა, მოკლედ ყველაზე ერთობდნენ. და დღესაც ახლა ავიცი, ანუ მაგრამ უამრავი ფოტო გაქვს გადაღებული, რომელიც არამარტო ქართულ, არამედ უცხოურ მედიაშიც გავრცელდა. როგორ ფიქრობ, ამას უკავშირდება ეს ნადირობა, რომელიც გამოაცხადა შენზე? ნუ შეიძლება რა ეგეც იყოს ნაწილი, მაგრამ ჩვენს მაინც უფრო ადარდებს, რომ აქ ვისაც აქვს ანუ გავლენა ხალხზე და მედიას, ადგილობრივ მედიას, ეგ განსაკუთრებულად უფრო აწუხებს, ვიდრე ახლა ამ ეტაპზე საჩვენო მედია. მაგრამ შეიძლება ეგეც იყოს მიზეზი. ამას ეგეც მიმახეთ თავს, ეყობები ხო? კი ბატონო.